The majestic beauty of nature here is not meant to be admired, but to be fought for. Open the seat. Seat open. Close the seat. Seat closed. მომიყევი ჭორები. გიყვები ჭორებს. ხო და ნარგიზი ჩამოსულა სოფელში, რომელიც 5 წელი იყო თურქეთში წასული, ისე თურმე რომ ერთი არ დაურეკია თავისიანებისთვის, ერთი არ კონტაქტი არ გამოსულა საერთოდ. ხო და ჩამოსულა ეს ქალბატონი ისე რომ არაფერი. ეს ყვავილები უყიდე ჩემ მეუღლეს 14 თებერვალს რა. ვაიმე როგორ მინდა 3 მარტამდე და 8 მარტამდე არ დაჭკნეს. რა? კბილები გავიხე ხო? ხო გავიხე უკვე გუშინ. თაღამოს. როგორ მეზარება. ვერ ვიტან კბილების გამოხეხვას. ეს კბილის პასტა მწარეა და მიწვავს. ვერ ვიტან. შიო გამოვიხეხე. გამოვიხეხე. გამოვიხეხე, აი. ვაი, ესე იგი ყველათი მტერი და დამაწყევარი რა ვარც მე ვარ ახლა ვიცი. რა იყო ბიჭო ეგ? იდეალექსის ბლენდერი გამომიგზავნეს. რა თმინა ბლენდერი ბიჭო? რა ჩავყარო შიგნი ბიჭო? რა დავაბლენდერო ბიჭო? სად არის ან ხორცის საშუალება სად არის? ან ხილის საშუალება სად არის ბიჭო? რა თმინა უნდა მეგდოს ტყუილა ახლა ესე ბიჭო. თან აჰა რკინის მექანიზმზე ყოფილა ყველა ბიჭო. აბა ოქროს საშუალება სად ექნება? უჭირს ხალხს. დედა რაღა ვქნა, რაღაცა მინდა ახლა რომ ჩავრთო და გული გევიხარო, მაგრამ რა ჩავყარო ხილი არ მაქვს ბიჭო. მაგრამ ჯანდაბას აჰა ისევე ასეთ რაღაცას ვიზავ აბა გამიწვრილდა გული ტყუილა მიდევს 2 დღეა სახლში. აჰა რა ძლივს ნაშოვი ბიჭო, ძლივს ნაშოვი. აჰა. სიჩქარეებია ნახე რამდენი. სულ ჩამომხვა სიგარეტიც და ფულიც ბიჭო. თან ელექტროენერგია დახარჯა კიდე. დედა რაღა ვქნა ბიჭო. შენ ჩემი ძმა მთელი სიგარეტი ხო არ გაქვს? ეუ, ძამია, წყალი არ გადაკეტე ბიჭო, ძამია, ღამე რო გითხარი ბიჭო. შენ რა გადამიკეტია? რა გადამიკეტია ბიჭო, რაი ბიჭო, ჩარეცხავდა ყველაფერს. ვაიმე დედა რაღა ვქნა, არ ვიცი რა, რა უსირცხვილოდ თობს, ახლა დაინახე ბიჭო, ა? უსირცხვილო აბა რა არის ახლა, რაღა მაინც ჩემ 2 ჰექტარე ზონში თობს, ა? 54 მანქანა მიყენია ბიჭო. იმისი გადათოვლა არ გინახვალე ბიჭო. უი დედა გამიწვრილდა და გამეყინა გული რა არის ესე ბიჭო, ა? ბოდიში, ბიჭი, შენ ბედნიერი სახით პირით რო ფიფქებს იჭერ. სიგარეტი ხო არ გაქვს? მოვიდა გიჯიტო. ბიჭებს გაუმარჯოს. რა ვახარ? ერთი წამი მუშაობას თავი დაანებეთ, ყველა აქ მოდით რა. მოდით ბიჭო. მოკლედ ესეთი ამბავია ძმებო რა. აი ეს როჟა იმენა თავის ქორწილში უნდა გაიზმანოს რა. ვა, თავის ქორწილში თო. ხო რა, იმენა პატარძის თვალწინ თო. ეგ პრობლემა არ არის. ფულს რამდენს გამოდია? კაროჩე, ვაბატერებთ რა. ფულის მაგივრად ზმანებს ვიღებთ, ხო? ფულში მაგრად უჭირთ. ეს რა ჭირიშვის, თო? კაროჩე, თუ ამ საქმეს გავაკეთებ, ორი სპორტული იმენა ჩემთვის მინდა. ძმები ხართ? გამიგებთ. ხო ხედავს, უტალოტიანი ვარ, ხო? ჩემი და პრობლემა არ არის. აგერ ბიჭები არიან და ბიჭებს უთხარი რა. ხო რა სიტყვით რა? ხო ეგრეა, ეგრე იყოს. მოკლედ, პრობლემა არ არის რა. ხვალიდან ვიწყებთ რა. წავედი რატო? ეს ერთი დღე იქნება კაროკას ჩაშლის. შანსი არ არის, თო ჩემი გაკეთებულია. რა შვები? ო, თურქული სერიალი ისევე? რა პრობლემაა, ვერ გავიგე თურქული სერიალი როა. იცი რა მაინტერესებს? დილით რო გახვედი სახლიდან. ხო, მერე? ნაგავი რატო არ წაიღე? აუ, დამიწყე, ხა ნაგავი რატო არ წავიღე რა? აი, დამიწყე დილიდან რა. ყოველ დღე მასე არის და მასე მიკეთებ და მაინც და მაინც მე უნდა ავგე ხოლმე და მე უნდა ჩავიტანო და გადავყარო. როგორ თელი დღის ნამუშევარი ვარ მოსული, რას მეჩხუბები ეხა, ნაგვიშგული. ყოველ დღე მაგას იმიზეზებ, რომ ნამუშევარი ხარ და რა ხო არ მოხვედი შემთხვევით შენ რომ აუ, რა გინდა აი ეხა, ნერვებს რომ ისი ძალიან. რა ეხა, რა. ხო, რა გიშლინე როე? რას მირტყავ გოგო, შენ ხო არ უბერავე? მე უბერავ? ხო, შეიძლება, აბა ბაგის რაკონჩი მირტყავ, ხო? ხო არ გაწუხებ შემთხვევით? ო, მაწუხებ, დილიდან რაზე მეჩხუბები, რა გინდა? აიმე. ო, თავი დამანებე რა. რა სიტყვი? ო, მე ძალიან მომეწონა ეს. მე რაღაცა ისეთი რბილია. ხო, ბონიშების რა კაია? კარგია ძალიან. მე მომწონს. ძალიან მომწონს. ოკეი. უკაცრავად, განმადება თუ გაქვთ? დიახ, საქართველო თბილისი და კრედო. ერთ დივანსაც ვნახავთ და მერე გადავწყვეტთ, ხო? შენ რა გინდა, ანი, აი რა გინდა? აი ხო ეს რა. მოდი, ნუ წუწუნე, მოდი. ანუ თავიდან უნდა შემოვიდე მე. ხო. Тяжело. თავი მოვაჭა მოდი. ნელა ჩემი ძმა რა. არა გიყვირი ნორმალურად. მოდით. ხო, ჰალო. ცხოვრება. გამევედი ახლა მე და ლიფტის ფული არ მაქვს, ეგ 10,000-იანი და რო შევალ ლიფტში გამეიძახე რა. ხო. 14 წუთში მადვარ. კაი.